გაუმარჯოს. ხალხმა და ჯამას ვაშლი გამიჩხირა. რა დადე მაგისთანა? ჰა? ბარბარე კარი გაიღო. საერცხლისთვის იდეალური ამინდია. დავფინე სანამ მეორე უნდა დამეფინა ეგენი ავკრიბი. და პლუს კიდევ რეცხა. თან იცი როგორი სარეცხი მაქვს? უთორო არ უნდა რა, ანუ თვალი გაგიწმინდოთ. უთორო არ უნდა და ჩამოიღე რა კეცი და წაიღე. მიუხედავად იმისა, რომ დილას ყავა მაქვს დალეული, ერთი კიდე უნდა დავრიო. დღეს მეც აღარ დავრევ. უბრალოდ სანამ ვიდეოს ჩავწერ რა, არ მინდა ეგ ჯდომა და თან ცხელი მესიამოვნება. და ვიჭურავთ. და მერე ვიწყებ დახატვას. ორმაგი ძალებით უნდა დავიწყო ხატვა. ორმაგი არა, ოთხმაგი. იმიტომ რომ ხარჯი გაიზარდა. კიდე კაი გაზი არ გავხეხე. დილას ვაპირებდი და მერე ლაშა მოიფიქრა ხორცი დავდგა და დადგა ხორცი. იმისი ორისა და ერთში არ ჩაეტია, მერე ორში გადავიღეთ, მერე მოქაფვა, მერე ხო იცი მაინც დაგეწუწება, მერე ის და ხო და ეხა გამოვთე რა, დღეს თუ მოვალ ხასიათზე გაზის ხეხვის გავხეხავ თუ არ და აიდარდე. დილას ცხვრის ნახევრამდე იყო იდეალური ამინდი. ეხაც კაი ამინდია, ცუდი ამინდი არ არის, მაგრამ ეს ქარი საიდან მოვიდა და არის ცივი ქარი. ცოტა ადამიანივით ვიყავი ეხლა. იმიტომ რომ ვიყავი ცეკვაზე. არ მიცეკვი. კრებაზე ვიყავი. და ზუსტად მაგიტო ვთქვი, რომ საროჭკებს უნდა მივაწვეთქო რა. იმიტომ რომ ხარჯი გაიზარდა. როგორ გაიზარდა, კიდე გადაწყდება ეგ. მშობლები იმას ვიზავთ. მოკლედ ივლისის პირველ კვირას. კაია რომ თლათ აგვისტოს პირველი კვირა არ არის. მე თორე შანსი არ იყო. ივლისის პირველი კვირა არის ფესტივალი ბათუმში. ხო და ან ფესტივალზე წავალთ მარტო, ან ქობულეთის სასტუმროში დავრჩების და იქ არაფერს არ დავწერ, ჯერ ძირითადმა ნაწილმა დაწეროს მშობლებისა და სადაც ყველა მერე იქაც მე. რას და როგორც გადაწყვეტავეთ რა. ანუ ძალიან კაია. სინამდვილე რო გითხრათ, მშვენიერია, კარგად დავისვენებდი კიდე აგვისტომდე 1-5 დღე კარგად შევირგებდი და ეგ იქნებოდა ბოლო დასვენება იმ ხრივ, რომ კაი ხანი მაგ სიტუაციაში აღარ აღმოჩნდებოდი მე. აღარ აღმოჩნდები, იმიტომ რომ. ხო და უბრალოდ ბევრი ხარჯებია მანამდე რა, აი სკოლის თემასთან დაკავშირებით. ბოლოზარი, ბანკეტი და მერე ეს და მერე პლუს აგვისტო პატარის დაბადება. გადავწყვიტე TikTok-ზე გადავიდე და ანგარიშის ნომერი. ანგარიშის ნომერი, ლაივი უნდა ჩართო და ანგარიშის ნომერი დავწერო. და დავაწერ იმას. აი მშობლები, ჯვარულის მშობლებში უკვე დაიწყო ჯორაობა. ისა დავაწერ იმას, რა ქვია, ქობულეთისთვის ხო მაგრად უნდა ვცემო. რასთან დაკავშირებით იყო კრებაო. რამდენიმე მშობელი არ იყო. მერე შევალ, ბოლოს შევალ. აი რაღაცას რო გადაწყვეტავენ მაშინ. ეს. ავას. გავიმეორებ და დავიწყებ ხატვას. ეხა ამ წამს ერთისა რო ჭკა მაქვს და კიდე უნდა მოვიტანო. მეცადა სიგნალი იყო მანქანის ეგ ხარი არ არს. არ. დავირეკლავ თუ რამეა. აა, დუღდი. იქით მინდა გადასვლა და თუ კარი არ იქნება დავსხდეთ იქით. სად იყავით? რა რაღაც ეგრევე შეშინი. ვინ ეგ? რაზე? შანსი არ არის ბაღში გადახედეთ, ისეთი ქარია, სუზად გაყრის ყველაფერს. ასე რომ დავრჩეთ აქ. სადაც ვიყავით იქ, მოვისვენეთ. პატარა თვისამაგრი მეკეთა იქ და დილას ისე კარგად, ბევრი რაღაცა მოვასწარი, დავაუთავე, ავაბინავე. თან შევინახე რა და ეხლა კი შეიძლებოდა მივუყვე კიდე, მაგრამ იყოს დახატვა მირჩევნია. ასე რამეს თავდებდი. ესე ქიმია? ეხოსკოპია, ის არის დოპლერია არა უშუალოდ. ამაზე შეგვიძლია დავდოთ. არა პრობლემა. ეხოსკოპიის ფურცელზე არაფერს არ ვდებ. უი, ეს არის ქარი. არა, ესე დოპლერისა. ტყუილა რომ გამაქნევინეს. რამდენი? 150 ლარი. დაახლოებით. კი. ნინო მოვიდა ეხლა ცეკვიდან და დეოკრებაზე ორა თქვესო და ესე ესია მეთქი და შენ ფულს ხო გადაიხდი თქო, მაგას არის ბანკირია ხო იცით ეგ თუ ფული მჭირდება ჩამას ესხებს, მერე ორ მაგათამ თხოვს ხოლმე თუ შეიძლება დაავწყდეს რომ ესე ხოლმე. ხო და ისაო. ოკეიო კაცო. ხო და ესე იგი ყველამ თავის ფულზე უნდა იზრუნოს. ყველამ და თავის დასვენებაზე. კაი იქნება. ეხლა განახოთ რას რის დახატვას ვაპირებ დღეს. მარო სად ახარ? მარო. სად ახარ მარო? მარიამი. აი. ესეთი რაღაცა უნდა იყოს. საროჭკაზე რამდენად და როგორ დაჯდება. ესე იგი, ამ რასაც ვხატავ, შავი ფერი მიდის რაღაცა εν რაოდენობით რა. ხო და 1-5 საროჭკაზეც მეყოს, აი იოანეს საროჭკა, რომელიც ყოველთვის გადაიდო, მაგასაც შავი ფერი უნდა. თან საკმაოდ რა. საფიქრალ რაღაცეები. ნივია მამარა. ნივია მამარა. ნივია რა. უსალაცას ისიც მაქვს. აი ეს. გინდა? ვაზელინი. სახისთვის. სახისთვის კაია. სხვა შორის კაი ვაზელინი. აბა ერთ ეხა ეს. ოღონდ ეს არის. მეტად ის არის და აუ ისა. ქოქოსის სუნი. არა, მარცვალი ახატია, ოღონდ რის მარცვალი არ ვიცი. აბა ის ქენი, ოღონდ ამას ბევრი არ უნდა მოიღო, ცოტა უფრო ზეთოვანია და ნახე თუ ეგ იმად გექნება, მერე ისევ ეს ნივია წაისვი. უშრება ხოლმე ეს კანი და ძალიან სახეზე სულ არ შეიძლება მარტო მაგ ადგილებში რომ გაპრიალდები. ვიცი. აბა რა სიტყვი ქობულეთი გინდა? კი. ო, მარტო რო გაგიშვა. ისე მაგაზე არ დავფიქრე. ქვები ჩამოგიტანა. არა, ქვებს მართლა ჩამოგიტან ხო გინდა. მარტო რო გაგიშვა, მომეცი ჩავტუსატდებ. რავი, ტასოსთან ხო იქნები, ანუ ტასოს მომეცი. თამუნას რო გავაყოლო შენ თავი. ტასოს და თამუნას. ხო. არ დაჯდე მათ, გამოდი. არ ვაჯდები. ანუ წახვალ. ხო. რა დამპალია უყურე, არ უნდა რომ ეწავიდე. იმის მაგირო თუ არა დედაში წამოდი რომ მეც მიზეზი მექნება სახლში თქო უიმე უჩემოთ არ მიდის რაღაცა იმძევენ როგორ ეწევენ მე ქვებს ჩამოგი რა თმინდა ქვები გალო ძიგვერა ეს ძიგვერა წავა მე წავა წამოშენცაო ჩაალაგე მიდი და მეც გამოვვალ ეხა აი დავლევ და მოვდივარ. ისე ბათუმში არ ვყოფილვარ. არა, მაშინ ბათუმში რო იყვნენ, შენ ცუდად იყავი და ქობულეთში გაზოდილი იყავი. მოკლედ, წავედით ეხა და დავხატოთ. ნახოთ რა გამოვა ამ სურათიდან. აი მე დავკვერცხდი. მე მგონი მოვჩი, მე მგონი გავედი ბოლოში. ნინო აბა დახედე, კაია. ერთი სიტყვა უნდა დავწერო და თავზე გავუკეთო ოდნავ სითეთრეები. ხო და ეგ სიტყვა უნდა მოვძებნო. მაშინ გამიხვდა რომ გაწირა ის, ვისთვისაც უნდა გაეწირა მთელი სამყარო. დამთავრებულია. სამყაროს ხა დავაწერ ახლა და ეგ არის და ეგ გამიგრძელდა ვიდეოს ჩაწერა. ვეღარ გავედი ბოლოში. წადი ისაქენი. უნდა გავიდე ახლა ნუანოსთან და თეოსთან და კინაღა მრ დამავიწყდა. აი მე ესე იგი მომკლამენ ესენი რომ ორი დღეა საროჭკა მოაქვთ და ხანსადა ვარ ხანსად. ეხა კიდე წრენ სახლში ხარო და მოდი აღარ გავხსნი მაგრად მცხვენია. ხან მე არა ვარ სახლში, ხან თვითონ. აჰა. ეს მორჩა, ეხა იმას ხა მივასხავ, რა ქვია. ლაკს და ეგ არის, დამთავრდა. და სურათის გადაღება არ დაგვავიწყდეს. თან ავალაგოთ ცოტა, მოვაწესრიგოთ. ეს უფრო მინდოდა დამემთავრებინა, რომ დღეს წასახებია და მარიამ სამასაც მივწერ, რომ წაიღოს თუ რაღაცა. რა ვქენი, კაცო, თეთრი მინდა. რადგან თავზე აქვს სითეთრეები და ეგ უნდა დავამატო და ეგ არის და ეგ. დღეს ძალიან ვიზარმაცებ ვიდეოს ჩაწერაზე მოკლედ და ეს ერთხელ მაპატიეთ, იმიტომ რომ რაღაცა საქმე რომ მაქვს ხოლმე, ტელეფონი ან თან ისეთი ტელეფონი ვერ დამაქვს ხოლმე რა, ესე ხელით წინ და უკან და რაღაცა და ხანდახან ხო პატიება ეხლა. მერე საჯარიმო ვიდეოს დავდებ. ასე რომ ეს ერთხელაც მაპატიეთ. მაქსიმალურად შევეცადე, რომ ანალოგიური ყოფილიყო. შრალია. ივანისი? გეხვეწები ეგეთ ჩამოუხსენი და დაუდე, თორე უნდა დამირეკოს სად არისო. და შეიძლება ჩემები ჩაიცვას მერე. მანდ რომელიღაცაა შენი ერთი შენი მაიკა იყო? ვიცი ჩემი. ხო და ორივე შემოუტან და მან სკამზე დაუკიდე. დედა ვეღარ მორჩი. ანუ რო გონია რომ მორჩი, აი ეხლავე და ვერ მორჩი მთლიანობაში და იქ გამოდის ხოლმე. სკამზე გადაუკიდე და ეგ არის დაბლა იოანე. ბარბარე საროჭკებს დაგიტოვებ. აი ის არის უნდა წაიღონ. მომხედე? სუსუ დაბლა. ეხლა არა, რომ მოხვალ შეიძლება ის წითელი ქაღალდის პარკში როა და ფული იციან ამდენით უნდა დატოვონ და ეგ არის. და ეს არის ძამაშვილი მარიამისა, მაგასაც მივწერს აღმოს წაიღოს თუ უნდა და ისა რა ქვია? ვინა ძამაშვილი? იოანე, თქვენი ის რო იყო ცეკვის მარიამი. იოანესთან რო დადიოდა. ეხლა ამთავრებს? ხო, იოანეს ტოლია, ხო და ორი საროჭკა მოკლედ, ის უნდა წაიღონ და თუ მარიამი წაიღებს ამას და მივუწერო 9 საათისთვის მოვიდნენ. მორჩი. ლაკი. და განახვით. სურათი გადავიღოთ და წავიდეთ. ეს გამოვიდა უდიდესი სურათი. ანუ ნახატია რა, საროჭკაზე არის მთელი იმით, რა ქვია, ფონით და ყველაფრით. ახლა ეს უნდა ცოტა შეშრეს. ამას შეგვიძლია რომ ისა ვქნათ. ფენი მივახმაროთ. ერთი წამი. აი მე. ყურები დამფრინდა. ნახეთ რა უნდა უყო კიდე. აი ესე. და უკანა მხრიდანაც ვამუშავებ ლაკით. იმირონტომ შიგნით ტანსაცმელს კი არ გადადის, მაგრამ თავს ვიზღვევ რა, რომ ხმარებაში არ იყოს, რომ ან შიგნით თეთრი ჩაიცოს რა რაღაცა და გადაუვიდეს და ესე ამ სიტუაციაში არაფერი არ გადადის. არც ისე არ გადადის. უბრალოდ ჯობია რომ დაცული იყოს ყველანაირად. თეო ჩამოვა. გასწორი ხლა ტახტები რომ იგი არ დაგვრჩეს და წავერთ. რა განახებთ თქვენ? და როგორ მოგეწონებათ? საიდან ირთვება? ესე იგი, ნახატი იყო ესეთი. ესეთი ნახატი და ჩვენ გამოგვივიდა ესეთი. მაქსიმალურად მიახლოებული თავისი წარწერით. მთლიან ზურგზე. მთლიან ზურგზე. აი ასე. ხო და ახლა შეგვიძლია ჩვენ ნელ-ნელა წავიდეთ, სურათს გადავიღებ, ჩავდებ და ეგ არის და ეგ. მაგრამ რადგან ჩვენ ვართ პუნქტუალურობთან მიახლოებული ხალხი, არა, პუნქტუალურობა რა შუაშია, მოწესრიგებულობასთან. ამიტომ სულ ყველაფერი უნდა დავაბინაოთ. დღეს ეს დააბინავე შვილო ჩემო, ჰა? ლაკი. ეს რა ქეიფობ. წყალკამკამობა არის. ეს წაიღე, ეს აქ იყოს, ეს აქ იყოს, ესეც აქ იყოს, მოკლედ ყველაფერი აქ იყოს, თან ავალაგოთ. სააკაშვილი ვიტყვი მეხარება და რისი ის არის ეგა? რა ქვია? ნიშანი. პარალელურად რას უყურებთ? სამეფო კარის თამაშებს. მე ხარ ვეღარაფერს ვერ უყურებ, ვაიმე ფენი სადღა მიმაქვს. ნინო, ან იყოს ფენი დამჭირდება აქანე. ვირბინე ხალხო რო იტყვიან რა ადგილზე. აი ასე. უი, გული წაგებიდა? სამი ხანია წაგვია. ნუ მოკლედ შეგაწყენთ. წავალ ახლა.